აღნიშნული პროექტი შემოსული იყო საქართველოში, მაშინ მივიღეთ რეგულარული სამგზავრო გადაყვანის მარშრუტებზე ნებართვის გაცემის წესები, მაგრამ მაშინ თავი შევიკავეთ ამ საწესი თასების და დანართის დამტკიცებისგან, რადგანაც მაშინ საუბარი იყო დროებით ნებართვებზე, რომელიც უნდა მოხდებული იყო მაშინვე. დღესდღეობით ამ დანარჩი წარმოდგენილი გვაქვს 23 მარშრუტი ქალაქის ტერიტორიაზე, შესაბამისი გაანგარიშებით თითოეულ ხეზე. ჩვენ ამ ხა ამას ხმას არ მიცემ, ბატონო, პირთან მერე არ უნდა იყოს ეს ბიუროკრატია კომისიას. არ უნდა ფინდე და უნდა იყოს მარჩევი საპოზიციის წარმომადგენელი და ასევე ვესაუბრეთ მცხოვლებს, ბატონო დავით, კარგი იქნება თუ ეს და ეს გადაგაბარებს. ქალაქზუდის მერია და ქალაქზუდის საკრებულო ერთობლივად მუშაობს უკვე რამოდენიმე თვეა სატრანსპორტო სფეროს რეგულირების მიმართულებით. წლების განმავლობაში ეს საკითხი არ იყო მოწესრიგებული, მაგრამ დღეს უკვე გადაიდგა მთელი რიგი ნაბიჯები და დღეს ტარიფი დავამტკიცეთ უკვე სამარშრუტო ტაქსების, სხვადასხვა მიმართულებით, რომელიც მუშაობენ წლების განმავლობაში. ფაქტიურად ხდება ლეგალიზაციასთან ერთად მოწესრიგება ამ სახის, ასე ვთქვათ, ბიზნესის და ჩვენს ბიუჯეტში, ქალაქის ბიუჯეტში დამატებით უკვე განსაზღვრულია დაახლოებით 150,000 ლარის შემოსავალი. მერია და საკრებულო დაამკვიდრა პრაქტიკა, როდესაც გადაწყვეტილებას იღებს ისე, რომ არ ეკითხება აზრს მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელსაც პირდაპირ ეხება მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილება. შესაბამისად, ის გადაწყვეტილება, რაც დღეს მიიღეს, პირდაპირ ეხება მცხოვრებს და პრობლემას უქმნის მათ საქმიანობას.